ჩვენი სთანა ბედნიერი განა არის სადმე. მძიმე ყალნით, ლამაზ ფალნით მორთული და მშვენიერი. უწყინარი, უჩინარი, ქეთდრეკილი, მადლიერი, უშფოთველი, ქვემძრომელი, რიგიანი, წესიერი, ყოვლად მთმენი, ვით ჯორცხენი, ნახედნი და ღონიერი. ჩვენი სთანა ბედნიერი განა არის სადმეერი. ყველა უნჯი, ყველა მუნჯი, გულჩვილი და ლმობიერი, თვალაბ მულითავა, კრული პირს ლაგამი ზომიერი, ყველა ყრუი, ყველა ცრუი, ჭკვა დამჯდარი გულხმიერი, მცირე, დიდი, ყველა ფლიდი, ცუღლუტი და მანკიერი, ჩვენი სთანა ბედნიერი განა არის სადმეერი. წერწაყრილი, თავდახრილი, ყოვლად უქმი, უდიერი, უზღუდონი, გზამრუდონი, არგამტანი და ცბიერი, ტრის არმცნობი, მოყურის მგმობი, გარეთ მხდალი, შინცლიერი, არის მქონე, არის მცოდნე, უზრუნველი და მშიერი, ჩვენი სთანა ბედნიერი კიდევ არის. საშუალოზე დაბალი, ჩამრგვალებული სანდომიანის სახით, დინჯად მოარული და მოქნილი. ასეთი იყო ილია ჭავჭავაძე, როგორც მისი თანამედროვენი ამბობენ. მაგრამ ეს არ იყო კომიკური სიმრგვალე. ეს იყო სიდინჯისა და სიბრძნის ერთგვარი გამოხატულება. ილიას სახე, ილიას თვალები იყო ძალიან მოქმედი ადამიანზე და მთავარში თავი ჭრილება სწორედ მისი სახე ახდენდა და არა გარეგნობა. ერთი თანამედროვე იგონებს, რომ ფოტოზე ნანახი ილია ნიშნავს, რომ ილია არ გინახავს. ხმამას ჰქონდა ცოტა ყრუ, დინჯი მოძრაობები. მთავარი მის გარეგნობაში იყო თვალები და მთავარი მის მოქმედებაში იყო სიტყვა. კრთალი ნათელი სავსე მთვარისა, შობელს ქვეყანა ზედ მოხფენოდა და თეთრი ზოლი შორის მთებისა ლაჟვარდ სივრცეში დაინთქმებოდა. არსაიდა მხმა, არსით ძახილი, შობელი შობილს არას მეტყოდა. ზოგჯერ კი ტანჯვით ამოძახილი ქართული ზილშია კვნესა ისმოდა. ვიდეკ მარტოკა და მთების ჩრდილი კვლავ ჩემს ქვეყნის ძილს იალერსება. ო ღმერთო ჩემო, სულ ძილი, ძილი, როზღა გვეღირსოს ჩვენ გახვიცება.